მახსოვს საქართველოს უნივერსიტეტში რო ჩავაბარე, როგორი ბედნიერი ვიყავი, იმის მიუხედავად, რომ ვიცოდი ძალიან დატვირთული დღეები მეღოდა წინ, მაგრამ ისიც ვიცოდი, რომ ძალიან საინტერესო ადამიანს შევხვდებოდი და ვიქნებოდი 4 წლის შემდეგ ძალიან განსხვავებული იმ პიროვნებისგან, ვინც პირველად ჩავაბარა საქართველოს უნივერსიტეტში. რეალობა ნამდვილად გადააჭარბა მოლოდინს, რადგან ყავს ძალიან ძლიერი ლექტორები, კონკურენტუნარიანი ჯგუფელები და ეს ყველაფერი სასწავლო გარემოს უფრო აქტიურს და სასიამოვნოს ხდის. ბიზნეს ეკონომიკის და მართვის სკოლა მომცა საშუალება მონაწილეობა მიიღო ევროპული ინოვაციების აკადემიის საზაფხულო პროგრამაში და მქონდა საშუალება ჩემ ბიზნეს იდეაზე მემუშავა უცხოელ პარტნიორებთან ერთად და ისეთი ადამიანების მენტორობის ქვეშ, რომლებიც დღეს ქმნიან მსოფლიო ბიზნეს პროგნოზს. შესაბამისად, იქ იყვნენ ადამიანები, თუ მაგალითად Google Glass-ის გამომგონებელი, Skype-ის CEO, Ferrari-ის დიზაინერი და ასე შემდეგ. ამიტომაც, რაც აბიტურიენტებს შემიძლია ვუთხრა, თუ სწავლა, გართობა და სიცოცხლით სავსე 4 წელი გინათ, მაშინ თქვენ უკვე იცით პასუხი მთავარ კითხვაზე.